საქართველოს მეცნიერებათა ეროვნულ აკადემიაში ოთარ ჯანელიძისა და ალექსანდრე დაუშვილის წიგნის საქმიანი საქართველო 1801-1821 წლების პრეზენტაცია გამართა. Წიგნი გამომცემლობა ალტერნატიული მედია საშუალების მხარდაჭერით გამოიცა. Და ამ წიგნში საქმიანი საქართველო აღწერილია, საქართველოში კატაკლიზმების რთული და წინააღმდეგობრივი გზა. ნაშრომში ასევე შესწავლილია საქართველოს მოსახლეობის პოპულაცია, დემოგრაფიული პრობლემები, ეთნიკური კლასობრივი შემადგენლობა. Მოკლედ, ყველაფერი, რაც უკავშირდება საქმიან განვითარებას და ეს ყველაფერი თავმოყრილია, როგორც გითხარით, იმ პერიოდში, როცა განსაკუთრებით რთულია ამ თემაზე ცნობების მოგროვება, რაც მოახერხეს კიდეც ავტორებმა, რისთვისაც მათ მადლობა მინდა გადაუხადო. Წიგნი მოგვითხრობს საქართველოში კაპიტალიზმის განვითარების ისტორიას ამ პერიოდში. Ფაქტობრივად ბიზნესის, ეკონომიკის, ვაჭრობის ევოლუციის ამბები აქვს მოთხრობილი. Იმ ადამიანების შესახებ არის საუბარი, ვინც ჩაბმული იყო ამ სფეროებში, ვინც ქმნიდა ფაქტობრივად ახალ სოციალურ სინამდვილეს იმ დროს. Და ეს წიგნი არის გასული საუკუნის, შეიძლება ითქვას, 20-იან წლებამდე აი ამ ჩვენი ბიზნეს საქმიანობის ისტორია. წინამდებარე ნაშრომი ძალიან დიდი შრომის შედეგია. Მე და ჩემმა თანაავტორმა საქართველოს არქივსაცავებში ბიბლიოგრაფია ყველაფერი ღრმად დავამუშავეთ და გავიაზრეთ სრულიად ახლებურად. Და რატომ? Აღნიშნულ საკითხებს საბჭოთა პერიოდშიაც იკვლევდნენ, მაგრამ იკვლევდნენ მარქსისტული მეთოდოლოგიით. Ჩვენ მიზნად დავესახეთ შეგვეცვალა მეთოდოლოგია რადიკალურად და ჩვენი კვლევა მთლიანად დავაფუძნეთ დასავლეთ ევროპაში აპრობირებულ ძალიან საინტერესო მეთოდოლოგიურ საფუძვლებზე.